ორკვირიანი ვადით განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვთა მშობლებმა შიმშილობა მთავრობის ადმინისტრაციის და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ შეწყვიტეს. შეწყვეტილი შესაძლებლობის მქონე პირთა მშობლები ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ბავშვებისთვის დაფინანსების შემცირებასა და ფსიქიატრიული განყოფილების დახურვის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და ხელისუფლებას გადაწყვეტილების მისაღებად ორკვირიან ვადას აძლევენ. საკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების მშობლებმა მთავრობის ადმინისტრაციის შენობაში დაწყებული შიმშილობის აქცია შეწყვიტეს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მშობლები ახლა აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან მიცემული დაპირებების შესრულებას ითხოვენ. ისინი საქართველოს მთავრობის 2017 წლის ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამების მიხედვით მწვავე შემთხვევების დაფინანსების 40%-ით შემცირებას აპროტესტებენ. მათი პროტესტის კიდევ ერთი მიზეზი ფსიქიატრიული განყოფილების და ხურვის გადაწყვეტილება არ ადგან. მათი თქმით, 90-მდე ბენეფიციარი საჭირო სერვისებით ვეღარ სარგებლობს. მშობლები პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას აღნიშნული საკითხებით დაინტერესებას ითხოვენ და სახელმწიფოს უყურადღებობაში ადანაშაულებენ. ფსიქიატრიული განყოფილებების გაუქმება ხდება, გაუქმდა უკვე რამოდენიმე განყოფილება დარჩა. მხოლოდ ერთი ბავშვთა ფსიქიატრიული განყოფილება თემქაზე მეხუთე საავადმყოფოში არსებული და საშიშროება ემუქრება, რომ დაიკეტოს. 90 პაციენტი დარჩა გარეთ და ეხლა დღეს პარასკევს ველოდებოდით ჯანდაცვის სამინისტროსგან პასუხს, რომ რაღაცა ელემენტარულს მაინც გაგვცემდა, მაგრამ სამწუხაროდ ისევ იგნორი გაგვიკეთა. ვითხოვთ პრემიერთან შეხვედრას, რომ კარგად გადავცეთ მდგომარეობა. საბა ქუთელია 11 წლის არის. ეს ბოლო პერიოდი ხშირად ვსარგებლობ ფსიქიატრიული საავადმყოფოთი, იმიტომ რომ სხვა სერვისი საბასთვის არ არსებობს. და ფაქტიურად საბასთვის სასიკვდილო განაჩენი გამოაქვს სახელმწიფოს. და ვითხოვთ, რომ რაღაც სასიკეთოდ გადაწყვიტონ და ფსიქიატრიული კლინიკა არ დაიხუროს. ამავე პრობლემის დროულად მოგვარებას ითხოვენ მესამე სექტორშიც. ომბუდსმენის აპარატში და არასამთავრობო საპარიში აცხადებენ, რომ ფსიქიატრიული საავადმყოფოს დახურვის შემდეგ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გარკვეული სერვისები ხელმისაწვდომი აღარ იქნება, რაც მათ პრობლემებს შეუქმნის. რამდენიმე წლის განმავლობაში ბიუჯეტის სეკვესტრის გამო რეალურად უკანწავიდა, აპირებენ დახურონ და ხელმისაწვდომი აღარ იქნება მთელი რიგი სერვისები ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე ადამიანებისთვის. მარტის თვეში და აპრილის თვიდან უკვე მთლიანად იცვლება ვითარება, ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ მიმართონ პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას. ფიქრობთ, რომ სახელმწიფომ არასწორად დაგეგმა იცვლებები, რაც განახორციელა და პრინციპში არავის ჩართულობით არ მომხდარა ეს იცვლებები. გულისხმობ, თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ჩართულობით, მშობლების და თემაზე მომუშავე პროფესიონალების ჩართულობით. შესაბამისად დაშვებულია მეთოდოლოგიური შეცდომები. ამ საკითხის განხილვა ოპოზიციამ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე მოითხოვა. კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გედევან ფოფხაძემ კი მოთხოვნა არ გაითვალისწინა, რასაც ხმაური მოჰყვა. შემდეგ ელენ ხოშტარიამ პროტესტის ნიშნად კომიტეტის ხდომა დატოვა. კომიტეტის თავმჯდომარე მეუბნება, რომ მე არ მაქვს უფლება პარლამენტის წევრს მწვავე პრობლემა ადამიანის უფლებთან დაკავშირებული დავაყენო. ვიცხოვე ძალიან კონსტრუქციულად, რომ სანამ მეორე საკითხზე გადავიდოდით, მე თქვა, რომ ადამიანები შიმშილობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, ბავშვების, მშობლები. ბათუმის თემაზე თურმე ადამიანის უფლების კომიტეტი არ უნდა საუბრობდეს დღეს, უარი გვითხრეს, რომ ეს არ არის ახალ განსახილველი თემა. აბა რაზე უნდა ან რაზე უნდა მუშაობდეს პარლამენტი? არის კანონი დადგენილი რეგლამენტი, რომლის ფორმატშიც უნდა იმუშაოს პარლამენტმა. და კომიტეტის თემაზე პოლიტიკური დებატები არ უნდა გაიმართოს. პოლიტიკური დებატების სათვის არის პარლამენტი და ისიც როდესაც გადაწყვეტილებას ვღებულობთ პოლიტიკურ დებატებთან აკავშირებით. რატო ეს წესი ასე დადგენილი? იმიტომ რომ ყველა ჩვენი ხდომა არ გადაიზარდოს უსაგნო საუბარში, მაშინ როდესაც ხდომები უნდა იყოს ორიენტირებული გადაწყვეტილების მიღებაზე. დღის ბოლოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა შილამშობლებს მთავრობის ადმინისტრაციაში აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები შეხვდნენ და მათგან მიიღეს დაპირება, რომ ამ ეტაპზე ბავშვთა ფსიქიატრიული განყოფილების დახურვის საშიშროება არ დგას და ეს საკითხი არ განიხილება. მხარეები შეთანხმდნენ, რომ საკითხის დეტალური განხილვა მოხდება. შიმშილობას წვეთ, ანუ მაქსიმალურად ეცდებიან, რომ საფრთხე არ დაემუქროს იმ ათსაწოლს და არ დაიკეტოს ბავშვთა ფსიქიატრი. თუ ეს არ გამართება, იგივეს გავაკეთებთ ორი კვირის მერე და გავაგრძელებთ შიმშილობას. ოღონდ მე აღარ წავალთ ესე დაპირებები. რაში შეიძლება
შეცდილობით ვერცერ კონკრეტულ დადებით შედეგზე ვერასდროს ვერ გავარჩიე და მნიშვნელოვანია რომ კონდეს ძიდრო თანამშრომლობა ცხადია ეს კიდე დამატებითი პასუხისგებლობაც არის ჩვენთვის რომ არც ერთი დღე არ დავკარგოთ იმისთვის რომ სასურველი შედეგს მივახცოთ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი რომ ფსიქიატრიული განყოფილების დახურვის საშიშროება ბავშვთაზე იყოს საუბარი არც დგას და არ განიხილება დანარჩენი პრობლემები რომელიც მათ მიერ იქნა წარმოყენებული რიგ შემთხვევაში ეხება ისეთ საკითხებს რომელიც ისედაც სახელმწიფო სტრატეგიით არის გათვალისწინებული ჯანდაცვის სამინისტრომ 2017 წლიდან ფსიქიკური ჯანმრთელობის დაფინანსების წესი შეცვალა დაფინანსების მეთოდოლოგიის სრულება სწორედ პაციენტების ინტერესების დაცვისკენ არის მიმართული პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით